Окесан ведёт вообще. მე ვარ ერთმა მასწავლებელი და დღეს მეორე კლასელებს გაკვეთილს ბუნებაში ჩაკიტარებთ. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად გახსოვთ თქვენ ჩვენი წინა გაკვეთილის თემა, როდესაც გარემოს ვისაუბრეთ. აღნიშნეთ, რომ გარემოს დაცვა, ჩვენი მოვალეობა და პასუხისმგებლობა, დაიცვა გარემო და ბუნება ნიშნავს ისრუნო საკუთარ ჯანმრთელობასე. დღეს ჩვენ ჯანმრთელობაზე და უსაფრთხოებაზეც ვისაუბრებთ. მე ახლა თქვენ გიჩვენებთ ფოტოს სადაც ჩანს დედა რომელსაც შვილი ექიმთან ყავს მიყვანილი პატარა შვილი ბავშვი და ექიმი ბავშვა ექიმი. რატომ მეყავთ დედებს შვილები ექიმთან? შეიშმ შემთხვევაში ماشي როდესაც აწუხებს ბავშრააა მე ან შეიძლება კონსულტაციისთვის მიიყვანოს თავისი შვილი ექიმთან ჩვენ რატომ დავდივართ ექიმთან როდის მივდივართ ექიმთან ხომ როდესაც გვაწუხებს რაიმე გახველებს ან სიცხე აქვს ელი გტკევა да вык ткиван тамошистровс видкен транс машин вестумревит холме экимс რომელიც სრუნავს უკვე ჩვენს გამოຈამრთელებაზე თქვენი цит რომ ექიმс თეთრი ხალათია და მას აქვს სხვადასხვა საგნები ნივთები რომლებიც სწირდება იმისთვის რომ ადამიანს უმკურნალოს პირველი რიგში რა გვახსენდება რა აქვს ექიმს фонендоскоპი А я ам сурадзец კარგად ჩანს. მას შეიძლება ქონდეს თერმომეტრი. რა თქმა უნდა, წამლებიც აქვს ექიმს. რეცეპტის ფურცელიც კი აქვს, რომ გამოგквиწეროს, ხომ, რეცეპტი. მოდით, ეხა წამლებზე ვისაუბროთ. წამლები სხვა და სხვა ყვარიათ თქვენ ესიცით. შეიძლება იყოს აბები. ან და იყოს წვეთები, რომელიც ცითხი ცითხის ახეთ არის, ხომ, შუშაში. ასევე შეიძლება იყოს მალამო. მოკლედ წამლების სხვადასხვა კვარია და ერთმანეთისგან განსხვავდება როგორც გემოთი ასევე შეიძლება ფერითაც და რაც მთავარია დანიშნულება აქვს წამლებს სრულიად განსხვავებული და წამლის ორგანიზმში აი ნემსით შეყვანას ინექცია ხქია და ესეც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ну цамლები რომ ერთმანეთსაგან განსხვავდება ეს ვიცით მე რამოდენიმე სიტყვა წარმოგიკეთგინეთ რომელიც დაკავშირებულია წამალთან წარე შეიძლება იყოს წამალი მრგვალი სიცხის დამწევი საწუწნი ტკბილი შეიძლება ტკბილიც იყოს წამალი ყვეთები ავების სახით როგორც გითხარით კიდევ შეიძლება იყოს წამალი ხო მოცემული წავლები სადიყიდება სად მივდივართ ჩვენ იმისთვის რომ წამლები შევიძინოთ адგილს, სადაც ბევრნაირი წამალია ქვია აფთიაქი. როდესაც ექიმი გამოგვიწერს წამალს, მოგცემს რეცეპტ, ჩვენ მივდივართ აფთიაქში და ედულობთ წამალს, რათა გამოჯანმრთელდეთ. მაგრამ წამალი ხომ სასარგებლოა, გვეხმარება გამოჯანმრთელებაში, თუმცა შესაძლებელია წამალმა ზიანიც მოგვიტანოს. აი მე თქვენ გიჩვენებთ წამლების უსაფრთხო მოხმარების რამდენიმე წესს. აი პირველი ყველა წამს აწერია ვარგისეანობის ვადა. აღნიშნული ვადის გასვლის შემდეგ ამ წამლის გამოყენება а შეიძლება თქვენ შეიძლება შეგემჩნევiat, rode sats თქვენი მშობელი ам бэбо, бабу, небесмери თქვენი упросї ожахис цэври, цамას акويرдеба холме, хо? ай скорот макитом, რომ находс варкисяту ара цамალი, то вада хомар гауида ам цамალс. მეორე წესი, цамлис далева, ауцилебелия, тумас гаждлевс ექიми ам ожахис упросї цэври. ესე იგი ეს цამალი შენ ჭერდება, შენი გამოჯამრთელებისთვის არის საჭირო, скорот амитом гаждлевс ჩეკიმი, დედა, мамаან ოჯახის სხვა უფროსი წევრი. არასდროს დალიოთ წამალი დაუკეთხავად. ნამდვილად არ შეიძლება დაუკეთხავად წამლის დალევა შესაძლებელია დითიზიანე მოგაყენოთ ასეთ დროს წამალმა და არ შეიძლება ბევრი წამლის ერთად მიღება. ესეც ძალიან საზიანოა ჯანმრთელობისთვის. მოდით ახლა გავაკეთოთ და კიდევ ვისაუბროთ რა არის საჭირო იმისთვის რომ ჯანმრთელები ვიყოთ. აი მე თქვენ ახლა ჩჩენებთ ფოტოს. ჯანმრთელობისთვის საჭიროა კובה, ვარჯიში და სოფთა ჰაერზე ყოფნა თამაში, სეირნობა. ბავშვობო ყובה თქვენიც იცით რომ საკובה ადამიანს სჭირდება იმისთვის რომ იწოცხლოსი არსებს და ჯანრტელი იყოს. ასევეა ვარჯიში და სოფთა ჰაერზე თამაში. ამას ყველა ამის ყველაფრის ერთიანობა სულკე დღის რეჟიმი ხუია. ანუ რა არის დღის რეჟიმი? სწორი ყובה спори ძილი და სხვადასხვა აქტივობის სწორად განანაწილება ეს იქნება სპორტული აქტიურობა, მეცადინეობა, სახელოვნებო წრეებში თქვა აქტიურობა და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს დღის რეჟიმში ზოგერთ გაწერენ ხოლმე ადამიანები და ასრულებენ ხოლმე დღის რეჟიმს, იმიტომ რომ სწორი ძილი განსაკუთრებით სწორი ყובה უმნიშვნელოვანესია. თქვენ გახსოვთ ალბათ ერთერთ გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბრეთ ხილის ბოსტნეულის მარცვლეულის са сარგებלוトゥისებებზე და აღნიშნეთ, რომ მათში შემავალი ვიტამინები თქვენი მეკობრები არიან და აუცილებელია, რომ თქვენ მიიღოთ хилиц, боснеулиц, марцлеулиц, რომ ჯანმრთელები იყოთ. ასევე მნიშვნელოვანია རྩის პროდუქტები, ხორცეული და ყველაზე ცოტა რა უნდა მიიღოთ კპილეული, რა თქმა უნდა, ემიტომ რომ კპილეული აზიანებს თქვენს კკილებს, ასევე გაზიანის ასმელებიც არ შეიძლება დიდი რაოდენობით რომ მიიღოთ. მნიშვნელოვანია ბშვებო მეცადინეობის დროს სწორად ისხდეთ, რათა თქვენი ხერხემალი სწორად განვითარდეს. ასევე მნიშვნელოვანია რომ სწორად გაანაწილოთ დრო კომპიუტერთან, შესაძ შეიძლება დიდხანს კომპიუტერის ეკრანთან ჩდომა ეს უკვე თქვენს თვალებს აზიანებს და араз, რა თქმა უნდა, სასარგებლო. ეხლა რა შეიძლება? ვარჯიშს. ვარჯიში, ადამიანი, რომელიც ვარჯიშობს, ის უფრო კარგ გუნება განწყობაზია, ის უფრო ჯანმრთელია. ხოლო ადამიანი, რომელიც სახლში ზის, კომპიუტერთან, რა თქმა უნდა, კარგად იყובება, მაგრამ არ მოძრაობს, არ ვარჯიშობს, ეს არ არის ნამდვილად კარგი თქვენი ჯანმრთელობისთვის. мы ихлакечვენებთ ფოტოს სადაც ჩანს бурთი სახტუნაო ჰულაჰუპი հանտելები შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი იყენებთ ამ სახնებს վարջიშის დროს մਿਸაც არასოდეს არ უვარჯიშე ასეთი հულა հուպით თქვა հանտելებით საერთოდნაოთი ხო ივარჯიშეთ ეს ძალიან კარგი იქნება თქვენი ჯანმრთელობისთვის ასევე ძალიან კარგია ბავშვებს სპორტულ აქტივობებში მონაწილეობა ზოგიერთი თქვენგანი შეიძლება դատիս სხვადასხვა სპორტული წრეზეს იქნება ცურვა კალათბურთი ფეხბურთი თუ ასე შემდეგ სხვა სპორტული აქტივობა მოკლედ варжиши, რომ სასარგებლოა. ამაში მე ვფიქრობ, რომ თქვენ დარწმუნდებით და ვინც არ ვარჯიშობს, მე გეჩევთ, რომ აუცილებლად ივარჯიშეთ. თუნდაც დილის გამამხნევებელი ვარჯიში, ვარჯიშები ჩაატარეთ. ახლა კი ვსაუბრობთ ਇਸეთ ნივთებზე, რომლებიც ჩვენ ყოველას გვყავს очаხში და შეიძლება ზოგიერთი მათგანი საფхеფათო იყოს ბავშვებისთვის. ალბათ ფიქრობთ, რა ნივთებია ეს? басри цветия цветияни сагнеби ძალიან საფათოა ბავშვებისთვის ასევე საფათოა სხვადასხვა ტიპის აерозоლები ეს იქნება თქვაт წერების აерозоლები თქვაт ასევე פאנჯერების მინი საצმენდი სિતხე თუ სხვა საყოფაცხოვრებო ქიმიური დანიშნულების სિતხეები არის ძალიან საშიში ბავშვების ჯანმრთელობისთვის და ზოგ ერთ მათგანს აწერიაკიდაც რომ ბავშმა ხელი არ უნდა მოკიდეს რატომ შეიძლება მოწამლა გამოიწვიოს ამ სიტღებმა, შეიძლება საერთოდ კანის ან თვალის დაზიანებაც კი გამოიწვიოს. ახლა მოგეჩვენებთ тамوتينме asset ситхэс და აэроზოლს და саგანს ამავდროულად ეს არის აი წერების აэрозоოლი, פאנჯერების საצმენდი ситхე, ეს არის электрогумელი, гаматбобели, сарецхи сашვალება, ფხვнили და дана, რომელიც არის цვეტი, цვეტიანი васри саგანი და сашишія. დაназначенია химиური саყოფაცხოვრებო саგნებიც ასევე ძალიან сашишія, радше хеება электрогаматбоבלс amas es ძალიან საშიშია და მოდით ახლა ვარი მ გავეხსენოთ ისეთი საგნები, რომელიც ელექტროენერგიით მუშაობს. ასეთია უთო, ხომ? ასეთია телевизоры мацивари тни сашроби и ძალიან ბევრი саგანი გაქვთ თქვენ სახში ისეთი რომელიც электроденით მუშაობს და сахифатуა ბავშვისთვის. რატომ თუ chartu მდგომარობაში დაგჭირება თუნდაც ასეთი ტიპის электроღუმელი შესაძლებელია ხანძარი გამოიწვიოს რაც საშე შეა ნამდვილად. ასევე сахифатуა бунебреви гаზი, бунебреви აირი, ანუ гаზი მომწამლავია. ბავშვი როდესაც თქვენ იგრძნობთ газы сунс амдрос არუნდა aantot асанти არუნდა aantot თვითონ გასкура არუნდა aantot შუქიც амдрос აუცილებლად უნდა გააღოთ ფანჯრები და კარები ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ თქვენ ა შეიძლება ვჩნდოთ რომ სადღაც ხანძარია ან იკრძნوبت გაზის სუნს ან ნახავთ მiel საიდანაც მოედინება წალი ან რაღაცა ისეთი ხდება ხომ ასეთ დროს აუცილებლად უნდა დარეკოთ გადაუდებელი დახმარების სამსახურში რომლის ნომერიც გახლავთ 112 აი მე აქ მაქვს მივაკრავ ეხლა დაფაზე ამას თუ როდის უნდა დარეკოთ თქვენ გადაუდებელი დახმარების სამსახურში, რომლის ნომერიც არის 112 და აქ ხედავთ წერია, თუ ხანძარი გაჩნდა ან თუ ოჯახის რომელიმე წევრი შეუძლოთ გახდა ან სხვა შემთხვევებში თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ 112-ზე. ахла асебе مينда თქვენ გასაუბروت бавшейу саკვეби პროდუქტების შესახებ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჯანსაღი საკვეبي პროდუქტით ვიკვებოთ ამაზე უკვე ვისაუბრეთ თუმცა როდესაც მიდივთ მაღაზიაში ან მარკეტში და გინდა შევიძინოთ რაიმე საკვეبي პროდუქტი რას ვაქცევთ მაშინ ყურადღებას რა არის მნიშვნელოვანი ალბათ შეგიმჩნევთ თქვენი მშობლები როდესაც ყიდულობენ თქვათ ძის ნაწარს უყურებენ ხოლმე რა აწერია ამ დროს ნიშнелнования наход tarihi, რაც არის მოცემული ამ პროდუქტზე და შენახვის ვადა. Именно потому ვადა გასული პროდუქტი, რა თქმა უნდა, საშიშია ჯანმრთელობისთვის. Аserde თქვენ შეიძლება იყიდოთ და იყიდულობთ დარწმუნებულიوار მაღაზიაში კარგი პროდუქტს, მაგრამ მაცივარში ინახავთ, შესაძაც მაცივიდან გამოიღებთ машинаც უნდა შეამოწმოთ, ვარგისა თუ არა ის პროდუქტი, რომელიც თაც თქვენ იყובებით. მოდით ერთგვარად შევაჯამოთ ახლა ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი. რეალურადაც უკვე მე თქვენ მოგცემთ საშინაო დავალებას. ანუ ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებაზე. ჯანმრთელობა, ანუ ექიმთან ვიზიტზე, წამლებზე, ვისაუბრეთ მასთან დაკავშირებით ად უნდა შევიცინოთ წამალი და აუცილებლად გაითვალისწინოთ რაზეც მე გესაუბრეთ, წამლების უსაფრთხოთ მოხმარების წესები, რაც აუცილებლად არის გასათვალისწინებელი. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანის ჯანმრთელობისთვის სწორი კვება, ძილი, варжиში და სუფთა ჰაერზე ყოფნა, ხომ? თამაში იქნება ეს თუ ზეიროობა, ეს არის აუცილებელი ჯანმრთელობისთვის. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ დღეს იმ საგნებზე ხელსაწყოებზე, სითხეებზე, საყოფაცხოვრобоქიმეურ სითხეებზე, რომელიც საშაშია ბავშვებისთვის და სიფრთხილია ამ საგნებთან აუცილებლად საჭირო. ძალიან კარგი იქნება ბავშვებო თუ თქვენ სახლში გააკეთებთ დღეს რეჟიმს, გაითვალისწინეთ სწორი კვება, სწორი ძილი და ის აქტი ву поперасაც თქვენ თელი დღის განმავლობაში აკეთებთ ეს იქნება მეცადინეობა სხვადასხვა სპორტულ თუ სახელონებო აქტიობებში მონაწილეობის მიღება ეს ყველაფერი დაწერეთ გააკეთეთ თქვენი დღის რეჟიმი თქვენ უკვე გეცოდინებათ თუ როგორ გეკმავთ თქვენი დღის რეჟიმს ეს იყო რაც მინდოდა მე თქვენთვის დღეს მეCTkua ჩვენი შემდეგი გაკვეთილის თემა კი იქნება დასვენება ვუნებაში ახლა კი გემშვიდობებით ბავშვებო მომავალ გაკვეთილამდე ნახვამდის